ვარ მარიამ კვარაცხელია. ვარ 16 წლის, სწავლობ პროსტოდ გადავედი მე-11 კლასში. მიყვარს ხატვაც, ანუ თვითონაც ხატავ. მიყვარს კონცერტებზე სიარული. მე ვარ ანა ხაჩიძე, 27 წლის. მიყვარს ტენისი თამაში, მუსიკა მოსმენა. ხატვა მიყვარს. ნუსო მანჩი პოსტერს ფერავ. ბავშვებს ვახარებ. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა ადგილას ბევრ ხალხს ვიცნობ და საკმაოდ კომუნიკაბელური ვარ და ბევრ ადამიანთან მაქვს ურთიერთობა, არასოდეს არ მქონია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთან ურთიერთობა. პირველად, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანი გავიცანი სვეტი ცხოველში, როცა მამა შემშველდებოდი, ანუ წირვა ქონდა მე გარეთ ვიჭექი და ვხატავდი, ამ დროს დავინახე ანა. არც ვიცი როგორ, ძალიან ბუნებრივად დავახლოვდით. ხშირად ამბობენ, რომ შეზღუდული შესაძლებლობები აქვთ, ამიტომ არაფერს აკეთებენ, სახლში არიან იზოლირებულები და ანამ დამანახა, რომ ეს, ანუ ისეაც ასაფიქრობდი, მაგრამ ანამ დამანახა, რომ არ არის ეს სწორი. ხატვა მაწავრა. სახლი დავხატე, ყავირები დავხატე, ცა დავხატე. მიდორი მათ ისეთივე ინტერესები აქვთ როგორიც ჩვენ და შეიძლება ითქვას რომ ჩვენზე უფრო ნიჭიერები არიან იმიტომ რომ პირადად ანა მაგალითად ჩემზე ნიჭიერია როგორც ჩანს იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი ვთქვათ სპორტის გაკვეთილებზე უიმედო ცდილობდი მაგალითად პინგ-პონგის თამაშს და ანა ფაქტობრივად ერთ დღეში ამათვისებინა ნუ რამდენად კარგად ექს ხა საქმეა მაგრამ ჩოგას ბურც აღარ ვაცილებ რაც თავარია და ეს ანას დამსახურებაა რაღაც იცამა რაც გამიგია სხვადასხვა ასე ვთქვათ მითი მათთან დაკავშირებით თუ რატომ არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონეები და რამ გამოიწვია მათი ასეთი მდგომარეობა. ქონია ლაპარაკი ჩვენ სკოლაშიც, ანუ რელიგიის გაკვეთილებზე და ხშირად ამბობენ ადამიანს იმიტომ აქვს შეზღუდული შესაძლებლობები, რომ წარსულში მისმა წინაპარმა რაღაც შეცდომა დაუშვა და ანუ რას ნიშნავს, რომ მისი წინაპრების ცოდვებზე პასუხს ეს ადამიანი აგებს, რაც მგონია, რომ ძალიან არასამართლიანი და აბსურდულია. როცა მარიამმა მკითხა, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების დაბადება არის თუ არა მშობლების ბრალი, ამაზე რა თქმა უნდა გავეცი პასუხი, რომ შეუძლებელია ეს იყოს მშობლების ბრალი, ეს ისეთივე ჩვეულებრივი მოვლენაა, ზუსტად ისეთივე სრულყოფილი წევრები არიან საზოგადოებისათვის ისინი, როგორც ჩვენ, რა ჩვენ ერთმანეთისგან აბსოლუტურად არ განსხვავდებით, ყველა ჩვენგანი უფლის წინაშე თანაფრად ვაგებთ ყველაფრისათვის პასუხს. არ უნდა იყვნენ ისინი იზოლირებულები, არაფრით არ განსხვავდებიან ჩვენთან და მათი ზედმეტი ქრომოსომა არ ნიშნავს, რომ ისინი ზედმეტები არიან.